ბანდის მეთაურის სახელია ტუზი. ტუზი? შენ ხარ ყვაძვი ფასი ვერავსენი შენი ფასი რადგან შენ ხარ ყვაძვი ფასი ლეილა ხარ თვალწარმტაცი მეჩლუმადი ცება კაცი ლეილა ხარ თვალწარმტაცი მეჩლუმადი ცება კაცი დირექტორის სადგურა აი ეს არის აჯაბ სანდალის ზედა რომ ასვი დაიმახსოვრე კახა, მე მგონი მანე კოკერის მეფე გახდება. მე მგონი უკვე ხედავ კარი ხარ ნუდამ დაგე. კლასიკური თუ პოსპორტული? მაღალფუსლიან. შენ გავშვენებ შავით მანი, ნუ გეკნება ფიქრის მანი. შენ ახალგაზრდა ეს რაღაცია რა არის ეს? როგორ შეიძლება ხალხი ესე გამოსი? ეს რა კომპლეტია რა გამოგახარა? შემოსულო, შემოგული სიყვარულო, შემოსასწო, შემოსულო, შემოგული სიყვარულო. ზოლი გინდა თქვენ, ზოლი. უკაცრავად რა. როგორ ხართ? ვეღარ უძნებ დადისალეთ დასრმიან წითელ თვალებს ვეღარ უძნებ დადისალებს დაცემლიან წითელ თვალებს შემოტურფავ საიათნობა მე ვარ სიყვარულის მონა შემოტურფავ საიათნობა მე ვარ სიყვარულის მე ვარ სტილისტი. პლასტიკური ქირურგი კი არა ვარ. როგორ გადავაქციო მომხილველ მამაკაცად ეს შავი ჩიჩილაკი? Что такое ჩიჩილაკი? შეჭამოთო. ოლიკარქი